Da turne იწება თურქეთის საზღვარზე. Ძელი ტურნეს მანძილზე გავარკვევთ. Ყველა დავაცრელი ამდენ აპარატურას. Და ეს iPhone 13 Pro გამოკლავდება ამ ყველაფერს. გავარკვევთ. Მაგრამ დღეს აქ დავიწყოთ ჩვენი ვლოგი. Tutuzi katsebi seria 1. Seriyeri adgili დაიჭიტა. ცოტა ხნით აქ გავჩერდი. Ძალიან დიდი გზა. Ძალიან დიდი გზა, მაგრამ მედგრად უნდა გავუძლო. ყმაწვილო. გამიცანცარდი. ოჩა. Samsung-ს ადრე ძველ ბერძნები მოფერებით Samsung-ს ეძახდნენ. Tengo's არიძე. Ძერჯერობით დასკვნას გეტყვით ესეც, რომ კადრებს რო უყურებ, მე მგონი ძალიან ბევრად კომფორტულია iPhone 13-ით გადაღება პროთი, ყოველ შემთხვევაში, ვიდრე ჩემი ლინზების ტრევა და ასე შემდეგ. ისევ Tengo's არიძე. ატო ჩამოხვით საბა. იმიტომ რომ აქ არის ზანდერსკი სადგომ სტადიონები. აი, ესე მადლობა. აა, მადლობა. გიორგი, ბავშვებს აწამებს? დღეს მადლობა, აღარ. რამე ვითამაშე. აღარა საჭირო. აი ასეთი ხედით დაიწყო დილა საბერძნეთში. მეტეორას სამონასტრო კომპლექსი. Დილის 6 საათი. ცოტა ორლარიანი ბეთმენის ვიძევარ, მაგრამ ჩამოვახციე აი ამ ლამაზ ადგილზე, რომელსაც ქვია მეტეორას სამონასტრო კომპლექსი. საოცარი ადგილია ხო? უძველესი სამონასტრო კომპლექსი, რომელიც შედგება 24 მონასტრისაგან, თუ არ ვწდები ფუნქციონირებს 6, დანარჩენი არა. არის მთებში, ამოდიხარ და კიდე ერთხელ ამოდიხარ და ხედავ საოცარ სილამაზეს. ეხლა თენდება. როგორც ხედავთ, ეხლა გავახილე თვალი. და უკვე გაგიჟებული ვარ ესეც ლამაზი. ნახოთ, როებს ნახო. აი ეს ამოდიხარ მთებში. ამოდიხარ. აჰა, და მზის ამოსვლას ველოდები. ეხლა მინდა რომ იმ კლდეებზე ავძრე, მე არ ჩავიჩეხები.
და უფრო ლამაზი ხედი გადავიღო ამ ყველაფრის. ცოტა რას გავსიცე, აი ეს ხედი აქედან. გერგეთის სამებაზე თუ ხართ ყაზბეგში, ასული, აი ქვემო ყაზბეგი როგორც მოჩანს დაახლოებით. დაახლოებით ეგ ხუდი არის. მინდა აღნიშნო რომ მართლა მოვისურთ გემძიმე კამერის თრევა რო აღარ მიწევს და ვაღიარებ რომ iPhone 13 Pro ბევრად უფრო კომფორტულია ვიდრე ყოველ შემთხვევაში ის სეტი რაც დამქონდა ხოლმე ასაწყობად აწყობილი უფრო სწორად ვლოგის გადასაღებად თან აქ ახლა მე კიდე ვერ ყვევი ნელ-ნელა ეს cinematic რეჟიმი რომელიც ნუ ძალიან ლამაზია ვიდეოში სამი ლინზის წყობა რომელიც გაძლევს zoom out და zoom in ფანტასტიკურს ფერის კორექცია ღამის ცა გადავიღე ისეთი რომ ცოტა არ იყოს და მოკლედ პირველი შედარებებით ანუ მართლა საოცრება არის და ხმა ხო ჩემ ვლოგის კამერაზე მეყენა გამაძლიერებელი ხმის რომ ნუ რაღაცა კარგი ხმა ყოფილიყო აქ საერთოდ არაფერი არ გჭირდება პროსტა ძალიან მაგარი ხმა არის ხო ლალა რაღაცას გიშოვე რაღაცა ხალხნოეს აურა ლამაზია ადაოს ბატონო ქეთი როგორ მოგწონთ გამოდი გოგო აქეთ გამოდი აქეთ გოგო გამოდი მეტება შენთვის გიო აი აქედა რო ჩავარდეთ დიდი ხანი იდარდებთ ძალიან დიდი ხანი ხოლო მე ვეღარ იდარდებ შემო პარაპლანელო ძმებო მე მიცხარით მომწერეთ რომ აი ესეთი ადგილი საფრენად კაია მე მგონია რომ აი ხაქედა რომ გავქანებულიყავი პარაპლანი ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ და შეიძლება ვწდები და ნაკადებმა დამბრიდონ დილის 6 საათიდან მუშაობენ ბავშვები დილის 6-დან გავიღვიძეთ იქით მიდის ფოტოსესიისთვის ზადება. აქეთ ჩემი ბავშვები მუშაობენ. შეგახსენებთ ტურნე, რაშიც ახლა მე ვიმყოფები იდეაში. სტუდია პრაიმის ეგიდით ხდება. წელიწადში ორჯერ, სამჯერ ესეთი გასვლები გვაქვს ხოლმე და ამჯერად ეს გასვლები არის აბერძნეთი, იტალია, ესპანეთი. თან მუშაობთ, თან ვისვენებთ, თან მოგზაურობთ და თან საქმე და თან ამბავი და ასე შემდეგ. გეტყვით კიდე ყველაზე მეტად რა მომწონს 13 Pro-ში რა iPhone-ში ის რომ სტაბილიზაცია აქვს ფანტასტიკური. ოღონდ მართლა, ანუ ჩემ იმაზე გრიფით და ტრიპოდით რო ვატარებდი ხოლმე ჩემ Sony A6000 მქონდა, რა მქონდა რა მაქვს ხო და ნუ სტაბილიზაცია იყო საშინელი და აქ შედარება არა იმ ხელასხვაობა არის. ესეც ერთი პლუსი დაუწეროთ კიდე. და ახეთ რა სილამაზეა ხო? რა სილამაზეა. ამა შეხედეთ ხო? ამა შეხედეთ. ძალიან კარგი. აი ის ჩამოაქვს ნახე. ეს ის პონტია რა, რო დაგეზარება მაღაზია ერთ სასვლა ქვემოთ აგდება ხოლმე და ერთი სიგარეტი, ორი პური და ბრინჯი. და ქვემოთ განაცი ბავშვები აკეთებ ხოლმე მე დასტავკას. მერთო რამ სიმაღლეზე ვართ. აკეთა პარაპლანი იქნებოდა ფანტასტიკური. აა და საბაგიროები. Nice. Teta, ჩემი მტერი აქ, ჩემი მტერი.
ესეთ გიგანტურ შენობებს, ნაგებობებს, ისტორიულ ადგილებს რო ნახულობ, ანუ გულისხმობ დიდი მასშტაბის. მან ხდები როგორი პატარა და უსუსური არსება. შეხედეთ რა ხელა სივრცეა შესულა. ეგრევე ხდები რომ პატარა და უსუსური არსება. Ya da ambisiya da ego ho gvaqchobs, ro didebi vart, ara da ro didebi. Yeah, we have. Yeah. Thanks. Так, вали вот к нам вици. Марат мехсон. Он сошёл до убыстов. Один до дара ещё кроше мовится. Багратионების სახმოზეუმს რა თქოს? ლამაზ. მოვითხრათ ამ გასაგებია. სამიარო არის, ერთა. ალბათ ღირდა აქრო ჩამოყვა. ალბათ უკვე ღირს. ამ ხედის გამო მომენტ ღირდა. Yar. შეგახსენოთ რომ სკეჩერსმა მაშუკა ორი ძალიან დერსკი მოდელი. ერთი ქალაქში სასიარულოდ, ერთი არაქალაქში სასიარულოდ. ეტყვით რომ სკეჩერსი ოფიციალური წარმომადგენელია. სკეჩერსის მაღაზიები შეგიძლიათ ნახოთ East Point-ში, ჩემოკარგებო და Kavtaradze-ის Mall-ში. ესე რომ მე დღეს რო კარგად დავბოდიალობ, არის სკეჩერსის დამსახურება. აღწერაში იქნება ლინკი, ნახეთ მილიონობით მოდელი არის. მილიონობით ულამაზესი გოხდა მოდელი. აი ეს მოდელი მაცვია ახლა მე? არ ვიცი რა წერია, მაგრამ რაღაცა 12000-ია. ვაუ, ეს რა არის? 12000 წლის არის, მაგის თქმა უნდა ეგე წერა? 12000 წლის ბოჭკა? მაგის თქმა უნდა რა მხრივ? მე თქვი გამისკა და გული მეთქი რა უნდა 12 საუკუნის ბოჭკას გერდე 12000 წლის. Вообще да ვიწვი ხო რომ ვიღებდი. თავი არის მაყურებელმა ნახა რაც დაინახა.